საღამშობისა, დღეს ორშაბათია და ტრადიციულად რუსთავი ორის ღამის ეთერშია გადაცემა სპორტTime, რომელსაც წარმოგიდგენთ თბილისი 2015 საორგანიზაციო კომიტეტი. ჩვენ გადაცემის პრიორიტეტი კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, გახლავთ თბილისის 2015 წლის ახალგაზრდული სპორტული ფესტივალი, იგივე ოლიმპიადა, როგორც ჩვენ მას უწოდებთ ხოლმე, ძალიან მნიშვნელოვანი ტურნირი და ერთ-ერთი სახეობა, სადაც ჩვენ გვაქვს იმედი, რომ კარგად გამოვალთ, გახლავთ ჩოგბურთი და სწორედ ჩოგბურთის შესახებ ვისაუბრებთ დღეს ჩვენს სტუმრებთან ერთად. წარმოგიდგენთ მათ თბილისი 2015-ის ვაჟთა გუნდის მთავარი მწვრთნელი გივი გორდაძე და ამავე ასაკის გოგონათა გუნდის მთავარი მწვრთნელი გაგა დოლიძე. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მომზადებისათვის. ვიდრე დავიწყებთ უშუალოდ საუბარს, ვიდრე კითხვებს დაგისვათ, ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ჩვენს მიერ მომზადებული პატარა რეპორტაჟი, რომელიც ზოგადად ასახავს მზადების პროცესს და მდგომარეობას შეგუკვირდება. მაშინ როდესაც ვერის პარკის კორტებიც უკვე ფუფუნებად იქცევა და საქართველოში ბალახის კორტის საერთოდ არ არსებობს, გრუნტის კორტები კი თიძეთ ჩამოსათვლელადაა საქართველოს ქალ ჩოგბურთელთა ნაკრების წარმატება ევროაფრიკული მეორე ზონის გუნდურ ჩემპიონატში მართლაც გმირობის ტოლფასია. ლიტვაში გამართულ შეჯიბრებაში საქართველოს ნაკრებმა უძლიერესთა შორის თამაშის უფლება მოიპოვა. მათ ერთმანეთის მიყოლებით ეგვიპტე, სამხრეთ აფრიკისა და ბოსნია ჰერცეგოვინის ნაკრებები დაამარცხეს. აჯგუფში გადასასვლელ შეხვედრაში კი ფინეთს მოუგეს. ნაკრების ლიდერად კი ტრამვის მიუხედავად სოფიო შაფათავა იქცა, რომელმაც თავისი შეხვედრები ერთეულთა და წყულთა თანრიგშიც მოიგო. მომავალი წლიდან ქართველი ჩოგბურთელები სანაკრებო დონეზე მაინც დაუპირისპირდებიან სოფლიოს რეიტინგის ასეულის მოთამაშეებს. გუნდში ყოველთვის კარგი ატმოსფერო გვაქვს და არ ჩათამაშება გვინდა და ყველანაირად ვუგებთ ერთმანეთს. რაც შეეხება სირთულეს, ნამდვილად რთულია, იმიტომ რომ როგორც მოგახსენებათ, საქართველოში ახლა რთულად არის კორტების, ბაზების, სპორების და ასე შემდეგ შესაძლებლობები შეზღუდულია და ამიტომ რთულია ჩადიხარ ერთი დღით ადრე ფაქტიურად სხვა კორტიდან, სხვა კლიმატიდან, აკლიმატიზაციას ვერ ასწრებ და ჩვენ შედარებით ეკონომიური ნაკრები ვარ და ვცდილობთ ყველანაირად შევუწყოთ ხელი ჩვენ ფედერაციას და ნაკლები ხარჯებით ვეცადოთ უკეთესად ვითამაშოთ. საკმაოდ ძლიერია ახალგაზრდა ჩოგბურთელების ნაკადი. პირველად უკანასკნელი 15 წლის განმავლობაში ქართველი ჩოგბურთელი ევროპაში კლასიფიკაციაში ტოპ 5-ში შესაძლოა მოხვდეს. ნიკოლო დავლიანიძე ახალი კლასიფიკაციის გამოქვეყნების მოლოდინშია. ის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის მსვლელობისას საქართველოს ნაკრების ერთ-ერთი ლიდერი იქნება, ისევე როგორც გოგონათა ნაკრებში ნინო ნასიბიანი და ანა შანიძე, რომლებიც საკმაოდ წარმატებით ასპარეზობენ სხვადასხვა საერთაშორისო ტურნირებზე. ტექნიკა ჩვენს კარგი გვაქვს, რაც მოსამატებელია მომატებს ჩვენ ვარჯიშებით და შევეცდებით რომ ჩვენც დავეწიოთ. ანუ თავი მაინც ფიზიკური გამძლეობა იქნება? კი, ჩოგბურთში ფიზიკურ აძლიერი უნდა იყოს, რომ თანამედროვე თამაშებს გაუძლო და სამ სეტიან მატჩებს რო ითამაშებ, არ დაიღალ. ოლიმპიური ფესტივალისთვის მზიურის ტერიტორიაზე თანამედროვე კორტების მშენებლობა დაიწყო და ამ ფესტივალის ფარგლებში კიდევ ერთი სპორტის სახეობის ინფრასტრუქტურა მიიღებს თანამედროვე სახეს. მწვრთნელებისათვის, რომლებიც მომავალი თაობისა და თბილისი 2015-ის ბავშვებზე მუშაობენ, მასტერკლას ევროპის საჩოგბურთო ფედერაციის წარმომადგენლები ატარებენ. საერთაშორისო ჩოგბურთის ფედერაცია მსგავს სემინარებს იმ ქვეყნებში ატარებს, სადაც ჩოგბურთი ვითარდება და ამ სპორტს რეალური პოტენციალი გააჩნია. თუმცა ჩოგბურთი განსაკუთრებით კი ტექნიკურ დონეზე იმდენად სწრაფად ვითარდება, რომ ამ სიახლეების გასაცნობა და დასანერგად მსგავსი სემინარები უბრალოდ აუცილებელია. მოხარული ვარ, რომ სემინარმა დიდი დაინტერესება გამოიწვია. ამ კურსის გავლის შემთხვევაში შესაძლებლობა ექნება, რომ იმუშაოს იმ თანამედროვე მეთოდოლოგიით, რომელიც დანერგა საერთაშორისო ჩოგბურთის ფედერაციამ. შესაბამისად წესები შეიცვალა, მოედნის ზომები შემცირდა, ბურთებია უფრო მსუბუქი, დაბალ ატმოსფეროიანი და შესაბამისად ეს კურსი ემსახურება იმას, რომ მწვრთნელებმა ეს სიახლეები აღიქვან და შემდეგ უკვე დანერგონ ბავშვებთან. საქართველოს კადეტთა ნაკრების დიდი ნაწილი ბაქოში საერთაშორისო ტურნირზე იმყოფება. უახლოეს პერიოდში კი გუნდის სრული შემადგენლობით რამდენიმე პრესტიჟულ საერთაშორისო ტურნირში ასპარეზებს. გუნდის უმთავრესი ამოცანა კი მომავალი ოლიმპიური ფესტივალისთვის ბრძოლის უნარიანი ნაკრების შექმნაა. ვაშასე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩვენი გადაცემის პირველ ნაწილის სტუმრებს, გივი გორდაძე, ვაშთა გუნდის მთავარი მწვრთნელი და გაგა დოლიძე, გოგონათა გუნდის მთავარი მწვრთნელი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მოგზანდით სტუდიაში და მოდით ვიტყვით კიდევ რაღაც სხვა კითხვებიც არის, თქვათ, ზოგადად ჩოგბურთში რა მდგომარეობაა და ასე შემდეგ, მაგრამ მთავარი რაც არის, აი კონკრეტული გეგმა, რომელიც თქვენ გაქვთ და რომელსაც მიყვებით. დავიწყოთ
ბატონგი თქვენით, რა მდგომარეობაა, როგორ ემზადებით და ეს არის თაობა მომავალი ჩვენი, მოდით ესე ვთქვათ, ჩოგბურთის ალბათ რომელიც უნდა გამოვიდეს ახლა აი ამ თბილისის თამაშებში. რა თქმა უნდა, დავიწყებ ბიჭებით, ბიჭებზე ვილაპარაკებ. ანუ ბიჭები ემზადებიან დაგეგმილი პროცესით. დადიან შეჯიბრებებზე, საკმაოდ ისეთ კარგი წარმატება აქვთ ახალი წლის შემდეგ, ანუ თქვენ თვითცნობილი იქნება, რომ მარტში ითამაშეს აღმოსავლეთ ევროპას, სადაც ორივე ბიჭი მოხვდა ევროპის გუნდში. ეხაც მიმდინარეობს ბაქოში ტურნირი, სადაც თამაშობენ უკვე ორი წლის დიდებში და ნიკოლოზ დავლიანძემ შეძლო პირველი შეჯიბრების მოგება. ამიტომ იმედი გვაქვს, რომ მოემზადებით, ცოტა ბევრი ნიუანსია დამოკიდებული. ერთ წელიწად ჩატარდება აპრილში, ანუ როგორ ბუნებრივად გამვითარდებიან, ფიზიკურად გამვითარდებიან, რაც შეეხება ტექნიკურ მხარეს. მე მგონი კარგად ავართ მომზადებულები. თქვენ აი სუჟეტში უყურეთ გორანი, რომელიც ლაპარაკობდა, ისა ჩამოდის, აკონტროლებს ბიჭებს, ამოწმებს და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი არის ფიზიკურ მონაცემებზე დამოკიდებული და მომზადებაზე. Ну, в общем, тхо შესაძამის პირობები მინიმალური მაინც გვაქვს. ეხლა გასაგებია, რომ იდეალური არ არის ჩვენთან მდგომარეობა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე დავუმატებდი, რომ გაცილებ მოიმატა, ორჯერ მოიმატა დაფინანსება ოლიმპიური კომიტეტიდან, ამიტომ მეტი შესაძლებლობა გვაქვს, მეტივია, რომ შეჯიბროზე მეტი იმეთ არის შევიძინოთ, ზბორები მოვაწყოთ და ამა ყველა ფერმა პატარა შედეგი გამოიღო. აი რამდენად მნიშვნელოვანი არის აი მაგასაკის ბავშვების თქვა გასვლა და საერთაშორისო ტურნირებში თამაში. თქვა მარტო აი აქ ვარჯიში და ეს რა არის ალბათ საკმარისი, რამდენად დიდი მნიშვნელობა? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ რამდენიც რა კარგათაც არ უნდა ივარჯიშო აქ და რამდენიც არ უნდა ივარჯიშო, თუ არ გახვედი, თუ გამოცდა არ გაიარე, თუ არ ნახე სხვები როგორ თამაშობენ, ას არაფერი არ გამოვა ის. ამიტომ ეხლა რო ბავშვები გადიან, მეც დადიან, უფრო უკეთეს შედეგი გვაქვს. გაგა, თქვენ აზრით გითხარით, ჯერ გოგონათა გუნდის თქვა მზადების პროცესი და ორივესთან მექნება მე მეკითხო, ვირთი თუ არის უკვე გამოკვეთილი, ვინც უნდა ითამაშოს 2015-ში, თუ კიდევ არის კონკურენცია ჯერ? ანუ ჯერჯერობით არის მაინც კონკურენცია, მაგრამ ესე თუ ისე ძირითადი ბირთვი მაინც ჩამოყალიბებულია. გოგოების ზადება კარგად მიმდინარეობს წელს. სამთრის თასები ვითამაშეთ სტამბულში. 14 წლამდე ევროპის პირველობა, სადაც ერთი წლი დიდებში ვასპარეზობდით, დავიკავეთ ჯგუფში მესამე ადგილი. ჩემი აზრით კარგი შედეგია. და აი როგორ პროგრესირებთ თვითონ ბავშვები? ალბათ აი ყოველდღიური პროცესია, რომელსაც ახლა თქვენ უშუალო მონაწილეები ხართ. ჩემი აზრით ტექნიკურად და ტაქტიკურად კარგად არიან მომზადებულები, უფრო ვიტყოდი რომ აქცენტი უფრო შემდგომში ჩემი აზრით ფიზმომზადებაზეა გასაკეთებელი. და აი რაც წეგან ბატონგი ვისკითხე, ეს გასვლები თქვა რამდენად მნიშვნელოვანია მართლაც აი ატმოსფეროს შეგრძნება ალბათ პრაქტიკის მიღება. ჩვენთან ახლა არ არის თქვა საშუალება იმის, რომ ესეთი ძალიან მაღალი დონის ტურნირები თურქეთში რაც ხდება, ყველა მეცის, ხო იქ მე ხა მოყოლოთა ჩოგბურთში ვარ ჩართული და ვიცი რომ ნებისმიერ დროს შეგიძლია შეხვიდე, განაცხადი, ვიცი წახვიდე თურქეთში ძალიან მაღალი ტურნირები ითამაშო და პროფესორი უფრო ვიტყოდი რომ მნიშვნელოვანი არ არის, აუცილებელია ჩვენარი ქვეყნებისთვის, სადაც ცოტა ბავშვები არიან, სადაც კონკურენცია არ არის, ესე ვიტყოდი რომ თითქმის აზრი არ აქვს შიდა ტურნირების თამაში. აუცილებელია რომ რაც შეიძლება მეტი საერთაშორისო ტურნირები ითამაშონ ბავშვებმა. ეხლა მე მაინტერესებს ეხლა თბილისში კონცენტრირება ალბათ კარგს არაფერს არ მოგვიტანს, ასე ვთქვათ ცენტრალიზაცია რეგიონებში რა ხდება. თუ არის ჩოგბურთის განვითარებისთვის რამე თუ ხდება და თუ კეთდება. წინა წლებთან შედარებით რეგიონებშიც აი გორშიც არის, ბათუმსაც კარგი საჩოგბურთო სკოლა აქვს, კახეთშიც რამდენიმე ადგილზე გაკეთდა საჩოგბურთო კორტები როგორც ვიცი. შედარებით უკეთესობაა. Ну, ქუთაისში გააკეთეს რაღაც კორტები თავისუფლების სტადიონზე, როგორც ვიცით. აი, როგორც ბალახის კორტები გააკეთეს, კი. და მაინტერესებს და ეს პროგრამა, რომელიც ხორციელდება, ხო, მაგაზეც იყო საუბარი, თქვა, რამდენი ახალგაზრდაა ჩართული და აქტიურობა როგორია მშობლებს, რამდენად აქტიურად მოყავთ ბავშვები ჩოგბურთში? იმიტომ რომ სულ მესმოდებს და გესმოდა და გესმის, რომ ძალიან ძვირი სპორტია და ასე შემდეგ. საქართველოსში მე მგონი არც თუ ისე ძვირი სპორტი არის დღეს. იქე თუ მიდიხარ უკვე რა თქმა უნდა, ეხლა ყალბ დონეზე. და მე ვიტყოდი რომ ეხლა ბავშვი რო შემოიყვანთ 5-6 წლის, ჯდება 170 ლარი, 120-დან 170 ლარამდე გააჩნიათ, რომ სტადიონზე წაიყვან და ვისთან მიიყვან. ეს მე მგონი ძვირი არა თვეში, კვირაში სამჯერადი ვარჯიში, თითო საათი. ან რა თქმა უნდა, მე როცა იზდები, როგორც ვილაპარაკეთ, ყველა გასვლა გჭირდება და ამაზე გარკვეული თანხები გჭირდება. ინვენტარიც არ ღირს იმდენად ძვირი, როგორც ახლა ხალხს წარმოუდგენია. ჩოგანი ღირს საუკეთესო, თქვა 300 ლარი,
რომელიც ნუ წელიწადში ორი წელი ეგ დამწებს არ ეხება ესე რომ უთხარესო უკვე დიდი ისეთი ჩოგრები რა თქმა უნდა ამიტომ 170 ლარი არ ამგონია რომ კატასტროფული თანხა იყოს იმის რომ ბავში წაიყვანო ჩოგბურთი ატა სპორტის ელიტარობას თუ გავითვალისწინებთ პრინციპში საკმაოდ მისაღები ხო ანუ ზოგჯერ ცურვის აბონემენტთანაც ახლოს მიდის რა ცურვაზე ხო დაყავთ ამიტომ და ის რაოდენობა მსურველების არის დადგენ ბავში ერთი პერიოდი შედარებით უფრო ჩავარნა იყო, მაგრამ ბოლო პერიოდში შედარებით უფრო ჩოგბურთში მაინც მოიმატა უფრო ბავშვებმა. სადაც ხაჩორი მე მაგ დაგეთქვენი ბოლეტერის აკადემიაზე ბევრი რამ და იქ ესეთი რამე ეწერა, რომ იქ ვინც ხდება და ვინც სწავლობს უკვე რაღაცლები, თითქმის ერთი დონის არის ყველა და მეორე ერთეულები გადიან მხოლოდ უკვე იმ ძალიან მაგა, აი რა არის საჭირო იმისთვის, გარდა ვთქვათ პირადი მონაცემებისა და რატვისებებია საჭირო? ჩოგბურთი ჩემი ყველაზე რთული სპორტი არის, საჭირო არის, რა თქმა უნდა, გონება, სწრაფი ფეხები, ფიზიკური მონაცემები, შემდეგ სადამ 16 წლამდე, 17 წლამდე მიხარ, უნდა მიხვიდე ტრავმების გარეშე, კარგ ფორმაში, ეგეც ერთ-ერთი აუცილებელი ფაქტორია. ფინანსები ერთ-ერთი ყველაზე მთავარი. მე ერთს დავამატებდი, რომ აი გაგამ ყველაფერი ჩამოთვალა თითქმის, საბოლოოდ მაინც მეთქვი, რომ ფანატიური სიყვარული შვება იმას, რომ ხდები ან ფედერერი, ნადალი და ანუ ფიზიკური მონაცემები ყველას თითქმის ერთნაირი აქვს, თუ 16 წლამდე მიხვედი და აი ბოლიტერის აკადემიაში ვარ, ჩი რაღაც დონემდე მადიხარ, მაგრამ მე რაღაცა მომენტი უნდა დაიჭირო ალბათ, რომ წახვიდე და ანახან გამართლებაც არის. გამართლებაც არის. ხოლმე სულ ამოხობე ლაბაზეზე ხა. საფინსაც უგებდა და თავის ასაკში ყველაზე მაგარი იყო და მე ბევრი ნიუანსები იყო ის გამოც ამაზე უნდა კონკრეტული მაგრამ ბევრი ნიუანსები იყო რატომაც ვერ ითამაშა ეგ აგასცას მოუგო და ასე შემდეგ პერსპექტივა ძალიან დიდი იყო რავი ძრამე წყვეტა ხო არ არის ამ თაობებს შორის მაინც ეს თაობა თითქოს აი ჩიხლაძე ლაბაძე ამას გულისხმობ დევის თასი მე ეხლა მოდიან ხო ქართული ფინალიც იყო ერთ-ერთ ტურნირზე 2-3 კვირის წინ ახსოვს ჩვენს გავაშუქეთ კიდე ოცა ინფორმაციაში დიახ თურქეთში რო ვიდახე და გივიყავით მაგ ტურნირზე გაგრას დავლიანიძე ნიკოლოზმა და თემალაძე ზურალმა კი აღმოსავლეთ ეროვნის პირველობაზე ფინალი ითამაშეს და წყვილები მოიგეს ეს ნიშნავს რა, პერსპექტივები არა, ხო და მაგას ვამბობ ზუსტად, პერსპექტივა არის, ანუ ეხლა კი ინფრასტრუქტურაზეც მინდა გითხოთ. იცით სად ვითამაშებთ, თქვა 2015 წელს. რა თქმა უნდა, ვიცით და ძალიან დიდი დახმარება ეს ბზიურში შენდება ეს კომპლექსი, ანუ ძალიან დიდი ნაკლებობა გვჭირდა. არა მარტო ღია კორტების, ნუ დარბაზი კეთდება და ხო, დარბაზი დანიშნულია. ძალიან მნიშვნელოვანია რა. ანუ წარმოიდგინეთ, რომ ხუთი წელიწადი ერთი გუნდით გამოფენაზე ვარჯიშობ და გამოფენის ტერიტორიაზე თავისით გააკეთა მოედანი რაღაც, მაგრამ ეს ვარჯიში არ იყო და ამიტომ ძალიან გვაკლდა. მე ძალიან მივედი მაქ რომ 2015 თამაშები რომ დამთავრდება ამ პრობლემებზე არც არავის არც ეს სახეობას აღარ ექნება პრობლემა, ასე ვთქვათ, ვარჯიშის და ბაზის, იმიტომ რომ ძალიან დიდი საქმე კეთება მართლა. დღეისთვის არსებული მდგომარეობით რამდენად საკმარისია იმ რაოდენობა კორტების გაგა რაც გვაქვს? თბილისში და საქართველოში დღესდღეობით ალბათ საკმარისი არ არის, მაგრამ თუ როდესაც მზიურის კორტები აშენდება, ჩემი აზრით უკვე საკმარისი იქნება. თან ადგილი არის, რა ვიცი, იდეალური ადგილი არის თუ მდებარეობა. ასე დავამატებდი, რომ ჰარდის ტიპის საფარი არის, რომელსაც ნაკლებობასაც განვიცი და უმეტესად მაინც ევროპაში, ამერიკაში სულ მაგ საფარზე მიდის თამაშები. ну тут там магазинс та тавис параметრები აქვს და ისე უნდა იყოს დაგებული ეგ დეტალებიც ვიცით და როაგის პარკში ამოიყარა და ეხლა გეტება ეგ ბატონ გელა ჩაიბარა ეგ საქმე და აი ამ დღეებში კაც გაკეთება კარგი დროვის წარმოდგენა მინდა გისურვოთ გივი გორდაძე გაგა დოლიძე თბილისი 2015 ჩოგბურთელი ვაშთა და ქალთან გოგონათან აკრებების ცნელები იყო ჩვენი სტუმრები მე დარწმუნებული ვარ რომ ყველაფერი მოესრება ყველაფერი იქნება ისე როგორც თქვენ გსურთ და წარმოდგენები მინდა გისურვოთ ალბათ სპორტTime-ის პირველი ნაწილი ამით დასრულებულია. ჩვენი გაცემა დღეს საკმაოდ მრავალფეროვანი იქნება. როგორც ვთქვით, გუშინ თბილისის დინამომ ჩემპიონის ტიტული მოიპოვა და ჩვენთან სტუმრად იქნებიან გიორგი ლორია და გიორგი მერებაშვილი და ასევე გაგასწობთ ერთ ადგილს, სადაც ქართულ გუნდებს შეუძლიათ სულფასოვანი შეკრებები გაიარონ. ეს არის უნგრეთი, დიორ, ეტოო ეს გუნდი გაგიგიათ ალბათ. დღემდე ძალიან კარგად იხსენებენ ქართულ ფეგურტელებს, რომლებიც უნგრეთში გამოდიოდნენ. გიორგი გახოკიძე და რატი ალექსიც იქნებიან ჩვენი დღევანდელი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმრები, ასე რომ ცოტა ხანი დაგვაძლევთ.
სპორტTime ბრუნდება ეთერში და როგორც შეგვიყვირდით ჩვენი გაცემის მეორე ნაწილში ორ ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ. თბილისის დინამო მე-15-ად მოიპოვა საქართველოს ჩემპიონის ტიტული და მინდა ეს ტიტული მიულოცო ჩვენ დღევანდელი გაცემის სტუმრებს გიორგი მერებაშვილი და გიორგი ლორია არიან ჩვენი გაცემის სტუმრები გილოცოთ საქართველოს ჩემპიონობას. ვიდრე დავიწყებ სტუმრებთან საუბარს და ისინი შეაფასებენ განვლილ სეზონს და მომავალი შესახებაც ისაუბრებენ ალბათ. ნახოთ ჩვენს თემებს მზადებული სიუჟეტი თუ როგორ მოიპოვა დინამომ ჩემპიონის ტიტული. თბილისის დინამოზე დიდად მეორე და კლუბის ისტორიაში მე-15-ად საქართველოს ჩემპიონია. ქვეყნის ყველაზე წარმატებულმა და პოპულარულმა კლუბმა ჩემპიონის ტიტული 2013-2014 წლის ეროვნული ჩემპიონატის დასრულებამდე ერთი ტურით ადრე მოიპოვა. ჩვენ გავირთულეთ სიტუაცია, თუმცა ჩვენ მაინც დავძველთ ამ სიტუაციიდან გამოსვლა და ღირსებათაც გავიმართეთ. ყველა დინამოს ულოცავ ჩემპიონობას, ყველა ფეხბურთელს, თითოეულ ფეხბურთელს ულოცავ დაასახულებულ ჩემპიონობას და მრავალი ტიტულების მოპოვებას კითხვით. 11 მაისს საქართველოს ჩემპიონატის 31 ტურის ზედა 6-ეულის მატჩები გაიმართა. ბოლნისის სიონმა მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე თბილისის დინამოს უმასპინძლა. დინამოს ფეხბურთელებმა სწრაფი გოლი გაიტანეს. მე-12 ტურზე ანგარიში გიორგი მერებაშვილმა გახსნა. 29 ტურზე ოთარ მარცვალაძემ დინამოს უპირატესობა 2-ამდე გაზარდა. იმე თამაში იყო, დიდი ხანია უკვე. მესამე ტურია ველოდებით ერთ თამაშს მოგებას, მაგრამ რაღაცეთომ გაგვიძნელდა და დღეს თან მე-12 სიონთან ქართულის თამაში იყო, მეორე მესამე თამაში იყო, ორი წაგებული ქონა და მე მგონი რომ კარგი თამაში გამოვიდა, მოვიგეთ სიონთან და ჩემპიონები გავხდით რა. ულოცავ ყველას. ვცდილობდით იმას, რომ ეს ტიტული მოგვეპოვებინა და როგორც ხნა დადგა, რომ ის დღე რომ ოფიციალურად გავიფორმა ჩემპიონობა და მე და მთელი გუნდი ძალიან ბედნიერები ვარ და მინდა მიულოცო ყველას თბილისის დინამოს გულშემატკივარს, ვინც კი გულშემატკივარია მთელი სეზონის განმავლობაში და მადლობა. 78 წუთზე დინამოს ესპანელმა ლეგიონერმა ჩისკო მუნიოსმა შეხვედრაში საბოლოო ანგარიში დააფიქსირა. 3-0 დინამოს სასარგებლო. უმძიმესი შეხვედრა იყო, სიონი საკმაოდ კარგი გუნდია, ასე რომ გამარჯვების მოპოვება რთული იყო, თუმცა ყველაფერი კარგად დასრულდა. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ დინამო კვლავ საქართველოს საუკეთესო გუნდია. წინ საქართველოს თასის გათამაშების ფინალი გველის. ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ სეზონი მაჟორულ ნოტაზე დავასრულოთ და ოქროს დუბლი გავიფორმოთ. გულშემატკივარს ვეტყვი, რომ მოთმინება, კიდევ მოთმინება გჭირდება, რომ დინამომ ახლო მომავალში შედეგი მოუტანოს თავის სახელს, გუნდს და კლუბს და ქვეყანასაც. ცოტა მოთმინება გჭირდება. წინ თასის ფინალი გველოდება და სერიოზული თამაში გვექნება. მწიანობაში კმაყოფილი ვარ, რა თქმა უნდა, ის ხარვეზები, რაც ჩემპიონატის ფლობისას იყო, ვეცდებით, რომ ეს გამოვასწოროთ. გამოვასწოროთ და ღირსეულად შეუდგეთ ევრო ტურნირზე მუშაობას რა. ბევრი სამუშაო გვაქვს მოკლედ. სავარაუდოდ ცვლილებებიც იქნება. აუცილებლად ცვლილებები იქნება. ეროვნული ჩემპიონატის დასრულებამდე ერთი ტურით ადრე დინამო 65 ქულით სატურნირო წრილის სათავეშია. დინამოელები მეორე ადგილს ან ზესტაფონს 4 ქულით უსწრებენ. საჩემპიონო შეხვედრის დასრულებისთანავე დინამოს ფეხბურთელებმა აქტიურობისთვის განსაკუთრებული მადლობა გლადიატორებს, კლუბის გულშემატკივრებს გადაუხადეს. ორი ტური ველოდით, რა თქმა უნდა, უკვე ჩემპიონობას აცილებით უფრო სასიამოვნო იქნება და ჩემპიონობის ზესტაფონთან გაფორმება ან საკუთარ მოედანზე. თუმცა მაინც კარგი შეგრძნება მე-15 ჩემპიონობა, მაგრამ ბიასეც რო იყოს, მაინც გვიხარია. მადლობა ბიჭებს აი ამ დღისთვის, რაც დღეს ჩვენ გვაქვს, რითაც ზეიმობთ. დიდი მადლობა მინდა ყველას უთხრა, რომა ფიფიას, ყველას, ვისაც პატარა წვლილი შეუტანია ამ წარმატებაში და იმედი მაქვს, რომ ევროს არბიელზე წელს მაინც გავიხარეთ და ამაზე უფრო მაგარი ზეიმი იქნება. მატჩის დასრულების შემდეგ გულშემატკივარი მიხეილ მესხის სახელობის სტადიონის მიმდებარე ტერიტორიიდან არ დაშლილა. საბოლოოდ ყველაფერი ერთობლივი ზეიმით დასრულდა. ფეხბურთელები და გულშემატკივრები ერთად აღნიშნავდნენ მე-15 ჩემპიონობას. შესვენებაზე სულიკოც დაუკრავთ სტადიონზე, ამას მოყარა გარჩევა და გამოხმაურებები, თუ რატომ ამას არ აქვს ალბათ მნიშვნელობა. თბილისის დინამო მე-15-ად გახდა საქართველოს ჩემპიონი. და ჩემპიონები ყავს სტუმრად გიორგი ლორია, გიორგი მერებაშვილი. მოდი დავიწყოთ თავდაპირველად
კიდევ ერთხელ გილოცავთ და სეზონის შეფასებით. როგორი იყო სეზონი? იმიტომ რომ თითქოს რაღაც არასტაბილურობა იყო მაინც, რა ვიცი, ელოდნენ რომ გუნდს უკვე და მოეგო და ასე შემდეგ, ნუ რაღაც ცოტა არასტაბილურობა იყო. თუმცა არ არის ადვილი რომ ჩემპიონის მატჩების მოგება, როგორც ერთ შეხედვით გარედან ეჩვენება ვინმეს. პირველ რიგში მოგესალმებით, მიესალმებ მაყურებელს. რა შეხება ხო რთული ნამდვილად იყო. იქიდან გამომდინარე რომ სა პირველ წრეში სხვა გუნდი იყო, ზამთრის შემდეგ სხვა გუნდი იყო. სხვანაირად ამოდროულად. Ну, аман ერთიურად გაართულა ყველაფერი, იმიტომ რომ სად ზაფხულში რომ მომზადები სეზონისთვის და დაგეგმა ყველაფერს თელი წლისთვის და მე ზამთარში ხელახლა გიწევს ახალი გუნდით იგივე მიზნის მიღწევა. Ну, ასე თუ ისე სირთულეები მართლაც რომ იყო და გუნდმა ეს ყველაფერი გადალახა და რაც იყო დასახული მიზანია ჩემპიონები გამხდარიყავით, გავხდით. თუმცა ჯერ კიდე თასის ფინალია და იმედია იმასაც მოვიგებთ როგორც ჩარშან, დუბს წელსაც გავაკეთებ და кай იქნება ეს ყველა. თასის ფინალი და მეორე გველოდება ევროპული საკლუბო ტურნირი, რომელიც ნუ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი, ამაზე მე ცოტა მოგიონებს ისო რო გიორგი, შენ შეაფასე გუნდის გამოსვლა და შენი პირადი თამაშიც. მოგესალმებით. რამდენად ხარ? რა გიორგი მაგნიშნა რომ ფაქტიურად მეორე წრეში ახალი გუნდი ჩამოყალიბდა და რა თქმა უნდა ეს ძალიან რთულია, იმიტომ რომ ახალ გუნდს მინიმუმ ერთი წელი მაინც ჭირდება იმაში, რომ თავი სათამაშო სტილი იპოვოს, ჩამოყალიბდეს, ბირთვი ჩამოაყალიბოს და აქედან გამომდინარე მაინც მე ვფიქრობ რომ მეორე წრე უფრო გაგვიჭირდა ის ექვსეული რომ გამოიყო, ძალიან ბევრი თამაში წავაგეთ, რომელიც ფაქტიურად დაუგეგმავი იყო. რა შეეხება ჩემს გამოსვლას, მე ვფიქრობ რომ შარშანელთან შედარებით უკეთესად ვიასპარეზე ეს ჩემპიონატი. თუმცა მე დარწმუნებული ვარ რომ უკეთ შემიძლია თამაში და შევეცდები მომავალ წლებში რომ უფრო უკეთესად ვითამაშო და ჩემი თამაშით წარმატება მოუტანო კლუბს. არა მაქვს ეკითხოთ, ვერც საინტერესებს ეს თქვა მომავალ სეზონზე რას ფიქრობ თქვა, ჩემი გუნდში კონტრაქტის ადამდე გაქვთ და რას რა გეგმები გაქვთ? Ну მე პირადად კონტრაქტი მაკავშირებს კიდევ ერთი წელი კლუბთან და ჯერჯერობით მთლიანად გადართული ვარ თასის ფინალზე. Да, შემდეგ კი არადაგები იქნება და ნახოთ, ანუ საერთოდ ფეხბურთელის ცხოვრება ეს დაუგეგმავი არის, ანუ შეიძლება საერთოდ არ ელოდებოდა იმას, რომ სხვა გუნდში გადახვიდა და უცბად რაღაც ბოლო მომენტში გადაწყდეს რაღაც და გადახვიდა სხვა გუნდში და ჯერჯერობით კლუბთან ერთად თუ არ და მემზადები თასის ფინალისტვის. მე 31 დეკემბრამდე მაქვს კონტრაქტი და როგორც მე ვამთქვა, მეც თასის ფინალისტვის მემზადები და საფხურში ნახოთ რა იქნება წინასწარ. ვერაფერს ვერ თუ კარგი წინადადება იქნება, არ მგონია კლუბმა პრობლემები შექმნას, რა ვიცი, მე ესე მჯერა ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ყველას ინტერესია აბსოლუტურად ჩვენი ფეხბურთელები მაღალი დონის გუნდებში გადავიდნენ. ეხლა რა შეიძლება ჯერ გულშემატკივრებს მინდა კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი ამ ადამიანებს, რომლებიც ქართული საფეხბურთო რეალობი და რაღაც ამოგლეჯილები არიან კონტექსტიდან თითქოს. ეს ხალხი ცხოვრობს დინამოთი, აპარაკოს დინამოზე, არსებობს დინამოთი, დაყვება გუნდს ყველგან. გასვლებზე სახში და მე უბრალოდ მადლობა მინდა ამ ადამიანებს უთხრა. ეხლა სხვადასხვა არერთგვარ რომ შეფასებები ახოლმე მათი, მაგრამ ფაქტია რომ ეს არის გუნდის გულშემატკივართა კლუბი, რომელიც ძლიერდება ყოველწლიურად ალბათ და ვიცი რომ თქვენს გაქვთ კომუნიკაცია მათთან. უბრალოდ მადლობა მინდა და მე თქვა ამ ბიჭებისთვის, იმიტომ რომ ყველა გუნდს რომ ესეთი გულშემატკივართა კლუბები ყავდეს, ჩემპიონატი ცოტა უფრო კარგი საყურებელი იქნება და უფრო საინტერესო. ეხლა ევროპულ საკლუბო ტურნირებზე მინდა გადავიდე. ბატონ რომან ფიფიას ინტერვიუ იყო, თან თქვა რომ ათ გუნდში ცვლილებები იქნება, გაძლიერება იქნება. ევროპის საკლუბო ტურნირებზე ალბათ მართლაც ცოტა სხვანაირი მიდგომა არის საჭირო და თქვენ როგორ ფიქრობთ, აი რა არის საჭირო იმისთვის რომ ყოველ წელს ველოდები თქვა იგივე დინამოსგან, იგივე ზესტაფონ ჩვენი გუნდებისგან რომ ევროპის საკლუბო ტურნირებში რაღაც ნაბიჯებს წინ გადავდგავთ. იყო მომენტები როცა ახლოს ვიყავით რაღაც რაღაცეებთან, მაგრამ არ გამოვიდა. რაში შეიძლება გამოიხატებოდეს გუნდის გაძლიერება? Ну, первое лиги ერთს ვიტყვი, რომ ქართული კლუბების პრობლემა ძირითადად რაც არის, ფაქტიურად ყველა წელი, ყოველ წელიწად ახალი გუნდი ყალიბდება, რაც თავისთავად, ხო, რა თავისთავად დახსასმევს სათამაშოს, ანუ სათამაშს. წელს იმედი მაქვს, რომ ანუ ბირთს შეინარჩუნებს თბილისის დინამო და დაემატება დაახლოებით 2-3 ფეხბურთელი, რომელიც მართლა გააძლიერებს გუნდს და გამოადგება ევროსარბიელზე. ჩვენი მთავარი მიზანი, რა თქმა უნდა, როცა სეზონი იწყება ხოლმე, არის ჩემპიონობა და თასი, თუმცა ჩვენი მაინც მთავარი მიზანი ის არის, რომ ევროსარბიელზე ვასახელოთ. ის პირველი დასკვნა პროგრამა მინიმუმი არის დინამოს. ქართული ფეხბურთი და რასაც ქართული გულშემატკივარი ელოდება, თქვათ,
იგივე თბილისის დინამო და ქართული ფეხბურთისგან ის არის რომ ევროსარბიელზე რაღაც წარმატებას მივახციოთ და ჩვენი ოცნებას ეს არის ნამდვილად და ამისთვის მე დარწმუნებული ვარ თითოეული ფეხბურთელი ყველაფერს გააკეთებს რომ ჩვენი გულშემატკივარი გავახარო იყო და ჩემპიონთა ლიგის ისტორიაში იყო კი არა ყოველ წელს არის ეს შემთხვევები როცა თქვა იგივე ბელორუსიის ბატე ანორთოსის რაღაც ანუ დაახლოებით ჩვენი შესაძლებლობების ქონე გუნდებზე საუბრობ ამ შემთხვევაში. ეხლა დინამოს პირობები აქვს. ამაზე მე მგონი დავა არღირს. რამდენად რეალურად მიგაჩნია რომ ჩვენს ერთხელ ეს დაგვემართოს გიორგი და გავიდეთ ამ. ხო იყო რამოდენიმე წლის უკან ხომ მოხდა ეგეთი ფაქტი რომ UEFA-ს ჯგუფში მოხდა დინამო. არ შეუძლებელი ნამდვილად არ არის. თავარია სწორად დაიგეგმოს ამ ევრო ტურნირებისთვის მომზადებელი პერიოდი. თრო სწორად გამოიყენოს გუნდმა და სამწვრთნელო შტაბმა ვინც იქნება და არ მოხდეს ჩემი აზრით ისეთი რაღაცა რომ თუ ძლიერდება გუნდი ბოლო მომენტისთვის მოვიდეს ფეხბურთელები და ამოდენმე ვარჯიში ჩაატაროს თამაშამდე და მე მოუწიოს თამაში ჩართვა. ანუ ეს პრობლემას ყველა უსვას ხოლმე ხალხს, ეს ისე და ისე არასტაბილურობის რაღაცა ხო მაჩვენებელია. Ну, ალბათ შეუძლებელი არაფერი არ არის, ხო? ახაც ას მოხდა ეგეთი ფაქტი, რატომ არ შეიძლება რომ განმეორდეს წელს. ხო, ეს დაფონიც ხო ძალიან ახლოს იყო, არა? ცუთები დააგვაკდა და ეს არის რომ პატარა ცოტა იღბალიც გვინდა ხა. თუ გავიხსენებ ბოლო, თქვათ, ევროსარბიელზე გამოსვლას ფაქტიურად იგივე ჩემპიონთა ლიგაზე იყო სტიაუა და ბაზელი, რომელიც რეიტინგით ყველაზე მაღალი, თქვათ, რეიტინგი ჰქონდათ და შეხვდა სტიაუა. ფაქტიურად არ გაგვიმართლა. იგივე UEFA-ს თასზე, ევროპის ლიგაზეც, იგივე ტოტენჰემი ყველაზე ერთ-ერთი უდინესთან ერთად ხო, სასურველი მეტოქე იყო და იგაც ტოტენჰემი შეხვდა და რა თქმა უნდა არ გაგვიმართლა ამ შემთხვევაში და ახაც თუ პატარა რაღაც გამართლება იქნება, რატომაც არა შეიძლება ამაზე ფიქრი, რომ ევროსარბიელზე წარმატებით მოასპარეზოთ. ვერ ვიტყვი რომ რაღაც დიაუასთან ისე წავაგეთ რომ რაღაც იყო რა თამაში რაღაც მომენტები ფრაგმენტები ჩანდა რომ შეიძლება თქვა. ისე პენალტი რომ გასულიყო არ უნდა არის. ხო რაღაცა ისენი არა ნუ სალაპარაკო თემა არის ანუ ისე არ ყოფილა როგორც ოტენხებდა თქვა ეხლა ოტენხებდა მართლა. სალაპარაკო ყოველ შემთხვევაში არ ყოფილა რომ იმას ეჯობას ისე რომ ჩვენ არ შეგვეტიოს ან რაღაც მომენტი არ ქონდა. მე მეორე თამაში განსაკუთრებით თანაბარი თამაში იყო იქაც თანაბარი თამაში იყო და უბრალოდ რაღაც პატარა ფაქტორმა გადაწყვეტა. თუმცა ის პატარა ფაქტორებია, რაც საბოლოო ჯამში შედეგს დებს. თან როგორ არის, ერთხელ რო იქ მოხვდები, თქვა ჯგუფურ ეტაპზე, მე ეს ხანერად მიდის ქვეყანაში ზოგადად საქმე და კლუბისაც. ასე რომ იქ მოხვდრა რაღაც ესეთი იდეა ფიქსები თქვა აქვს რა, აუცილებელია ალბათ რომ რომელიმე ქართული გუნდი თქვა. Ну, ამ შემთხვევაში თქვენ ახლა დინამოს არ მოადგენ და ჩემპიონთა ლიგაზე რა თქმა უნდა დინამოზეც არის საუბარი. ახლა ორიოდე სიტყვით მინდა ნაკრების თამაშებით მოახლოვდება ალბათ ჯგუფის შეფასება, რა ვიცი, ხა ყოველ შემთხვევაში რას ელოდებით ამ ციკლისგან? Ну, რას უნდა ველოდოთ იმას, რომ ისე ვიმედიანოთ უნდა ვიყოთ, რომ წინასწარ ხო არ ჩამოყრით, არა ყურებს. ისე ვიმედიანოთ თუ უფრო იმედიანოთ? ხო, ну, იმ თვალსაზრისით რომ შევძლოთ გასვლა ჯგუფიდან, მაგ თვალსაზრისით. მე ყოველ შემთხვევაში ესე ვფიქრობ. არ არის ხა ალბათ. Ну, კი, ძალიან დიდი გუნდები არიან, შოტლანდიაც, ირლანდიაც, პოლონეთიც, გერმანიაც. ძალიან მაღალ დონის გუნდები არიან, თუმცა ფეხბურთი არის და შეუძლებელი და წინასწარ ვერ განსაზღვრავს საერთოდ ფეხბურთში რომ გინდა თუ არა ეს გუნდი მოუგეს მეორე გუნდს, ხო? და ჩემი აზრით არის შანსი იმის, რომ იგივე სახლი თამაშებში ქულათა მაქსიმუმი ავიღო და გასვლაზე ყოველ შემთხვევაში არ წავაგოთ მაინც ამ თვალსაზრისით. და შეიძლება ის მიზანი, რაც დასახული აქვს ნაკრებს, შესრულდეს. და ესე იყოს თქვენი აზრით. Ну, რატომაც არა, ხო, ეთახები გიორგის ფეხბურთელები ვართ და მე პირადად როცა მინდორზე გავდივარ, არ აქვს იგივე ხა ტოტენჰემიც ვახსენეთ წეღან, უიმედოდ ნამდვილად არ ყოფილა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენზე გაცილებით ძლიერი გუნდი არის და ამას მეტი კომენტარი ნამდვილად არ ჭირდება. უბრალოდ ერთს ვიტყვი, რომ ვისაც მოუწევს მინდორზე გასვლა, მაქსიმალურად დაიხარჯოს და იმის რწმენა უნდა გქონდეთ, რომ მათთან ბრძოლა შეიძლება და თქვათ იგივე სამი ქულის აღება. იგივე იყო ჩამოსული, ხო, ეს საფრანგეთი და თბილისში და ვერ მოიგეს იგივე ესპანეთს თამაშს გვაქვს. ხორვატია, ხორვატიას ხომ მოუგეთ აქ. სახლი თამაშებში გასილებთ უკვე სახში უკეთ თამაშობთ ხოლმე. Ну, თან ხა იმ გუნდებთან რომ ეს თქვენ ჩამოთვალეთ, თქვათ გერმანია გავწიოთ ცოტა მაინც, მაგრამ მაინც ვითამაშებთ იმ გუნდებთან, ეხლა თბილისში მე რა ვიცი, მე მგონია რომ სწორედ უმემზადება გუნდი და ყველაფერი ისე წავა როგორც დაგეგმილია, იმეც ვიტოვებთ რომ ეს ციკლი ჩვენთვის იქნება თან სავსე სტადიონი თუ იქნება ხომ მით უმეტეს. სავსე სტადიონი ეგ ძალიან დიდი ფაქტორია.
ძალიან დიდი ფაქტორია ხოლმე ჩვენ ნაკრების ახალ თამაშებში, როდესაც სტადიონი უსება ხოლმე, ძალიან დიდი ძალა არის. Ну стартзец არის დამოკიდებული. Მე ვეთარ ხოლმე. Ოთამ პირველ თამაში ხო სახში გვაქვს მითუმეტეს. რა თქმა უნდა გაიხსნება სტადიონი. ირლანდიასთან უფრო ის მუხტი იქნება. კარგი, წარმატებები მინდა გისურვოთ კიდევ ერთხელ მოგილოცოთ თქვენ და ყველა დინამოელს, ყველას ვინც მუშაობს კლუბში. ეს წარმატება თასის ფინალის ღირსეული თამაში გისურვოთ და ევროპის საკლუბო ტურნირებზე ნუ მანამდე მივადინოთ კიდევ თვალყურს თუ როგორ განვითარდება მოვლენები. დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. გიორგი ლორია, გიორგი მერებაშვილი იყო ჩვენი გააცემის სტუმრები და ახლა ჩვენ ველოდებით გიორგი გახოკიდეს და რატი ალექსიძეს მასთან საუბარიც ალბათ ძალიან საინტერესო იქნება. დაგვაგოდოთ. ჩვენ კლავ ეთერში ვართ და როგორც შეგპირდით ჩვენ გააცემის სპორტTime-ის მეორე ნაწილის მეორე ნახევრის სტუმრები გიორგი გახდა და რატი ალექსიძე არიან. თავდაპირველად ვიდრე დავიწყებ სტუმრებთან საუბარს, მინდა გიჩვენოთ ჩვენს მიერ მზადებული რეპორტაჟი უნგრეთის კლუბი დიორ ეტოო, ყველას კარგად მოეხსენება ეს გუნდი, რადგან ქართული ფეხბურთელები გამოდიოდნენ, მათ შორის რატი ალექსიძე, რომელსაც ძალიან თბილად იხსენებენ დღესაც უნგრეთში და ეს არის უნიკალური ადგილი, უნიკალური ბაზა, სადაც ქართულ კლუბებს შეუძლიათ სრულფასოვანი სასწრაფო შეკრება გაიარონ. ნახოთ რეპორტაჟი და შემდეგ უკვე გადავალთ ჩვენს სტუმრებთან. 1904 წელს უნგრეთის ქალაქ დიორში სატვირთო მანქანებისა და მანქანათმშენებლობის ქარხანამ საფეხბურთო კლუბი დიორი ეტოო დააარსა. კლუბი საკუთარ შემადგენლობაში სპორტის რამდენიმე სახეობას აერთიანებდა. 1927 წელს კლუბმა პირველად მიიღო მონაწილეობა ქვეყნის ეროვნულ ჩემპიონატში. 60-იან წლებში დიორი ეტოო უნგრეთის ჩემპიონატში წამყვან პოზიციებს იკავებდა. მე-20 საუკუნის 80-იანი წლები კი კლუბის ისტორიაში ყველაზე წარმატებულია. ადგილი, რომლითაც დიორ ეტოოს ხელმძღვანელები განსაკუთრებით ამაყობენ, კლუბის მუზეუმი, რომელშიც პრაქტიკულად ყველა ის ტიტულია განთავსებული, რომელიც კლუბმა სხვადასხვა დროს მოიპოვა. ეს არის თასი, რომელსაც უნგრეთის ჩემპიონს გადასცემენ. გასულ სეზონში დიორ ეტოომ ქვეყნის ჩემპიონის ტიტული მოიპოვა. შესაბამისად თასი აქ არის და მინიმუმ სეზონის ბოლომდე მუზეუმში იქნება განთავსებული. საერთო ჯამში დიორ ეტოომ 4-ჯერ შეძლო სხვადასხვა დროს უნგრეთის ჩემპიონის ტიტულის მოპოვება. 4-ჯერ არის გუნდი თასის მფლობელი და ერთხელ სუპერთასის. მუზეუმიდან საკმაოდ ახლოს მდებარეობს სტადიონი ეტოო პარკი. ეხლა ჩვენ შეგვიძლია გადავინაცვლოთ და ვნახოთ თუ როგორ არის ის მოწყობილი. სტადიონი ეტოო პარკი 16000 გულშემატკივარზეა გათვლილი. არსებობს ორი ტრიბუნა, საიდანაც ფეხბურთის გულშემატკივარს საკმაოდ კომფორტულად შეუძლია საფეხბურთო თამაშების ყურება. მოედნის საფარი იდეალურ მდგომარეობაშია და სექტორი L-ი, სადაც დიორ ეტოოს ფან კლუბი იკრიბება, გულშემატკივარი საკუთარ გუნდს 90 წუთის მანძილზე აქტიურად გომაგობს. 80-იანი წლების მიწრულს უნგრეთში საფეხბურთო კრიზისი დაიწყო, რომელიც ქალაქ დიორის საფეხბურთო გუნდსაც შეეხო. კლუბმა ჩემპიონის ტიტული მხოლოდ 30-წლიანი პაუზის შემდეგ მოიპოვა. დიორ ეტოოს წარმატებაში აქტიური როლი ქართულმა ფეხბურთელებმა შეასრულეს. ზოგადად ქართველების მიმართ დიორში განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვთ. სხვადასხვა დროს უნგრეთის ჩემპიონის შემადგენლობაში 16 ქართველი ფეხბურთელი თამაშობდა. ყველაზე წარმატებული კი რატი ალექსიძე იყო. გამარჯობა რატი. ხოი მია. არაერთი ქართველი ფეხბურთელი თამაშობდა ჩვენს კლუბში, ყველაზე გამორჩეული კი რატი ალექსიძე იყო. რატის დახმარებით 30-წლიანი პაუზის შემდეგ უნგრეთის ჩემპიონები გახდით. მან ყველას დაანახა თუ რას ნიშნავს იყო ნამდვილი სპორტსმენი. ოჯახური ტრაგედიის მიუხედავად რატის მამა გარდაეცვალა, მან მობილიზება მოახერხა და გუნდის შეუცვლელ წევრად ჩამოყალიბდა. ის ჩვენს ქალაქში განსაკუთრებით უყვართ. მეგობრული ურთიერთობა მაქვს გიორგი ოდილაძესთან. 2000 წლიდან ის კლუბის წარმატებისთვის ყველაფერს აკეთებს. არაერთი მნიშვნელოვანი ტრანსფერი გამოხორციელეთ. ჩვენ საკმაოდ ამბიციური გეგმები გვაქვს. პირადად ჩემი ოცნებაა, რომ დიორ ეტოომ ევრო თასებზე წარმატებას მიაღწიოს. დიდი ხნის განმავლობაში ვფიქრობდი, ღირდა თუ არა კლუბის შეძენა. საბოლოოდ მიღებული გადაწყვეტილება წარმატებული გამოდგა. დღეს ჩვენ როგორც სპორტული, ასევე ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით უნგრეთში წამყვან პოზიციაზე ვართ. ავაშენეთ ახალი სტადიონი, კეთილმოვაწყეთ სპორტული ბაზა, დავაფუძნეთ ბავშვთა საფეხბურთო აკადემია, რითაც განსაკუთრებით ვამაყობ. დიორ ეტოოს სპორტული კომპლექსი ევროპაში უნიკალურია. საფეხბურთო მოედნები, საცურაო აუზები, სამედიცინო ცენტრი, ბავშვთა აკადემია, რომელშიც 500-ზე მეტი მოზარდი ირიცხება და სტადიონი ეტოო პარკი ერთ მთლიან კომპლექსში ადგენს. ფეხბურთელებს ყველა პირობა აქვთ იმისთვის, რომ განვითარდნენ. კლუბის ხელმძღვანელთა გადაწყვეტილებით გუნდში დანერგილია მზადების ახალი, თანამედროვე მეთოდები.
უნიკალური საფეხბურთო ბაზის მახლობლად სასტუმრო ეტოო პარკი მდებარეობს, რომელიც საპატიო სტუმრებისთვის, ფეხბურთელებისთვის და მწვრთნელებისთვის არის გათვლილი. ძიორი ეტოო უნგრეთის ჩემპიონატის და თასის გათამაშების გარდა სისტემატურად ასპარეზობს ევროთასებზე, საერთაშორისო ტურნირებზე. თავად ძიორში ყოველწლიურად იმართება აუდის თასის გათამაშება. გუნდის გენერალური სპონსორის აუდის ინიციატივით კი ძიორი ეტოო ყოველწლიურად მიუნჰენის ბაიერნთან ამხანაგურ შეხვედრას მართავს. კლუბის სპორტულ დირექტორს წარსულში იუგოსლავიის ნაკრებისა და ძიორი ეტოოს მეკარეს საშა სტევანოვიჩს მიაჩნია, რომ კლუბი განვითარების ახალ ეტაპზეა. ძიორი ეტოოს ხელმძღვანელებს ქართულ კლუბებთან და ასაკობრივ ნაკრებებთან თანამშრომლობას უთ. უნგრული შეთავაზება მზადების იდეალურ პირობებს, საერთაშორისო ტურნირებში მონაწილეობას და ფეხბურთელებისა და მწვრთნელებისთვის გაცვლით პროგრამას ითვალისწინებს. უნგრეთის სახელმწიფო და კონკრეტულად ქვეყნის პრემიერი ვიქტორ ურბანი ყველაფერს აკეთებს სპორტის განვითარებისთვის. ბოლო ერთი წლის განმავლობაში ქვეყანაში სამი მსოფლიო სტანდარტის შესაბამისი სტადიონი აშენდა. რაც შეეხება ძიორი ეტოოს, აქტიური სპორტიდან წასვლის შემდეგ ძალიან გამიჭირდა, თუმცა მეგობრების დახმარებით მივხვდი, რომ კლუბისთვის კვლავაც მნიშვნელოვანი ფიგურა ვიყავი. ქართულ ფეხბურთელებთან ყოველთვის კარგი ურთიერთობა მქონდა. ვიცი, რომ თქვენს ქვეყანაში ფეხბურთი უყვართ, მოთამაშეები კი განსაკუთრებული ტექნიკური არსენალით გამოირჩევიან. ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ ქართულ კლუბებთან და ასაკობრივ ნაკრებებთან ვითანამშრომლოთ. ჩვენ ყოველწლიურად ვატარებთ აუდის თასის გათამაშებას. გასულ წელს ტურნირი ბარსელონამ მოიგო, წელს სურვილი გვაქვს აუდის თასის გათამაშებაში ქართულმა კლუბებმაც მიიღონ მონაწილეობა. გარდა ამისა, დიდი სიამოვნებით მივიღებთ საქართველოს ასაკობრივ ნაკრებებს და კლუბებს იმისთვის, რომ შეკრებები მაღალ დონეზე ჩაატარონ. უნგრეთში სპორტული ბუმია, შენდება სტადიონები, სპორტული კომპლექსები. ქალაქ ძიორში 19 წლამდე ევროპის ჩემპიონატის ფინალური ეტაპისთვის ემზადებიან. ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ ეროვნულმა ნაკრებმა, რომელშიც თაობათაცვლა მიმდინარეობს, წარმატებას მიაღწიოს. უნგრელები განსაკუთრებით ტელკიში მდებარე საფეხბურთო ბაზით ამაყობენ. ტელკის ბაზის გარდა 2013 წელს უნგრეთში საგანგებოდ ქვეყნის ნომერ პირველი გუნდისთვის ფერენც პუშკაშის სახელობის სპორტული ცენტრი გაიხსნა. უნგრეთის ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი ატილა პინტერი წლების მანძილზე ძიორი ეტოოს ხელმძღვანელობდა. კლუბმა სწორედ მისი მწვრთნელობის დროს მოახერხა უნგრეთის ჩემპიონის ტიტულის მოპოვება. პინტერი ქართულ ფეხბურთელებს კარგად იცნობს და მომავალში მათთან თანამშრომლობას გეგმავს. განსაკუთრებით მინდა რატი ალექსიძე მოვიკითხო. ის გუნდისთვის მნიშვნელოვანი ფიგურა იყო. პირადად მე რატისგან ძალიან ბევრი რამ ვისწავლე. ჩვენ ახალი გუნდის ფორმაცია დავიწყეთ, რომლის ლიდერიც ალექსიძე იყო. მან დაკისრებულ მოვალეობას თავი იდეალურად გაართვა. სანაკრებო კარიერის დასრულების შემდეგ საკლუბო ფეხბურთში დაუბრუნდები. გუნდში, სადაც მე ვიქნები, ქართულ ფეხბურთელებს თამაშის საშუალება ექნებათ. ძიორი ეტოოში რატის გარდა რამდენიმე ქართულ მოთამაშესთან მომიწია მუშაობა. ფანცხავა, განუგრავა, თემურ შარაშენიძე, რომელსაც უდიდესი პოტენციალი ჰქონდა. 17 წლის ასაკში მან უეფას ჩემპიონთა ლიგაზე მომპელიეს წინააღმდეგ ითამაშა. ჩვენის შეხვედრა მოვიგეთ. რაც შეეხება უნგრეთის ნაკრებს, მთავარი მიზანი ევროპის მომავალი ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე გასვლაა. ჩვენ გვაქვს იმის რესურსი, რომ მიზანს მივახციოთ. საფეხბურთო კლუბი ძიორი უნგრეთის მოქმედი ჩემპიონია. მთავარი მწვრთნელის ფერენც ხორვატის განკარგულებაში, როგორც გამოცდილი, ასევე ახალგაზრდა იმედის მომცემი ფეხბურთელები არიან. ძიორი ეტოოში განსაკუთრებით 17 წლის კალმარის ეიმედებათ. უნგრელებს მიაჩნიათ, რომ კალმარი ახლო მომავალში მსოფლიო დონის ვარსკვლავად ჩამოყალიბდება. გუნდში არიან ისეთი მოთამაშეებიც, რომლებიც სხვადასხვა დროს ევროპის წამყვან ჩემპიონატებში ასპარეზობდნენ. ძიორი ეტოოს თავდამსხმელი რუდოლფი წლების მანძილზე იტალიის სერიაში, კერძოდ კი ჯენუაში კახი კალაძესთან ერთად თამაშობდა. ნამდვილი პროფესიონალი და ადამიანი, რომელიც ყოველთვის დაგეხმარება. სწორედ ასე შემიძლია კალაძე დავახასიათო. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, რომ კახასთან ერთად ვთამაშობდი. ბევრი რამ ვისწავლე მისგან. კალაძე, მიუხედავად იმისა, რომ ჯენუაში ყველაზე ტიტულოვანი მოთამაშე იყო, თავმდაბლობით გამოირჩეოდა. ყოველთვის სათანადო რჩევებს გვაძლევდა. მინდა კახი მოვიკითხო და წარმატებები უსურვო. ჯენუადან ძიორი ეტოოში გადასვლას ბევრი უკან გადადგმულ ნაბიჯად მიიჩნევს, თუმცა მე ასე არ ვფიქრობ. გუნდი უნგრეთის მოქმედი ჩემპიონია. მიმდინარე სეზონში კვლავაც პირველობისთვის ვიბრძვით. რაც ყველაზე მთავარია, ძიორი ეტოო ევროთასებზე სისტემატურად ასპარეზობს. პირადად მე ძირითად შემადგენლობაში თამაშის საშუალება მაქვს, რაც ნებისმიერი ფეხბურთელისთვის მნიშვნელოვანია. რაც შეეხება კლუბის ინფრასტრუქტურას, მიმაჩნია, რომ ამ მხრივ ძიორი ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესოა. დამიჯერეთ, რამდენიმე წლის შემდეგ ძიორი ეტოო ევროთასებზე წარმატებას მიაღწევს. საფეხბურთო კლუბი ძიორი გასული სეზონის მსგავსად ჩემპიონობისთვის იბრძვის. მიმდინარე სეზონში ტიტულის დაცვა რთული იქნება, რადგან ძიორი ეტოოს უშუალო კონკურენტი უნგრეთის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული კლუბი დებრეცენია, რომელიც მიმდინარე სეზონში შესანიშნავ ფეხბურთს აჩვენებს და სატურნირო ცხრილშიც პირველ ადგილზე იმყოფება. აშა ასე რატის გაახსენდა თავის ადგილების, მისთვის კარგად ნაცნობი, მოკითხვაც გადმოგცა რატომა ჩაბამ. რა ვიცი, როგორ გაიხსენებ უნგრეთში გატარებულ პერიოდს? და შენ რო ახსო ხარ და ქართული ფეხბურთელები კარგად ახსოთ, მათთან მუშაობა კლავს ურთ დიორში, ეს ფაქტია. კი.
ძალიან კარგი იყო რა. ჯერ ერთი ისეთი პირობები, საფეხბურთო პირობებია ისეთი, რომ აი ყველაფერს გიქმნიან იმისთვის, რომ ფეხბურთი ითამაშო. ჯერ არაჩვეულებრივი მოედნები არის, თვითონ კლუბიც არაჩვეულებრივია, პრეზიდენტიც ისეთი კაცია, იმდენ ფულს ხარჯავს. ეხა მართალი რო გითხრა, იმიტომ არ ხარჯავს, რომ უკან ამოიღოს. მონც აი თვითონ უყვარს აი ეს ფეხბურთი და რაღაც აი უნდა რომ თვითონ რაღაცა აი სახელის გულისთვის ბრძოლობს რა, ასე ვთქვათ რა, ებრძოლება რა. და იქ არის კიდე პრემიერ-მინისტრია ვიქტორ ურბანი, რომელმაც ძალიან დიდი ფული ჩადო ამ ფეხბურთში, სამი სტადიონი ააშენა მან. და რა ვიცი, რა გითხრა ეხა. აი დონე თვითონ გუნდის როგორია? მეტად სტაბილურად თუ რაღაც დონე უჭირავთ ხო? ეხა ჩემპიონები არიან, ეხა მეორეზე არიან, იბრძვიან ჩემპიონობისთვის. კი, დონე საკმაოდ ისეთი არის რა. საკმაოდ დიდი დონე არის, საკმაოდ დიდი დონე. ჩემპიონობის ვერ შევადარებ. იცი რა არის, აი შედარებით რა გითხრა ეხა ჩვენ გუნდს ჯორიეტოს მაგალითად ხო? ბევრად ნაკლები შესაძლებლობებია ქონდა ვთქვათ, ვიდრე აი ვთქვათ დინამო თბილისს. მარა ნუ აი წარმატებას უფრო აღწევდნენ ახლა ჩემპიონების გავხთით და ნუ რა გითხრა. ანუ სწორედ იყო წარმართული თვითონ პროცესი რა, ესე გამოდის. თან ახლა ორჯერ იყო. კი, კი. კი, დებრეცენიც ორჯერ იყო ჩემპიონთა ლიგაზე. აი მაგალითად მე ახლა იქ 5 წლის განმავლობაში რაც იქ ვიყავდი და რაც ვთამაშობდი, თითქმის ყოველ წელიწადს უფრო უმჯობესდებოდა ჩემპიონატი. მე კი, მე არ ვიძახე ხა იქ თითოეულ დონეს ჩემპიონატის. ჩემპიონატის დონე. თქვათ იქ თავიდან იყო თქვათ 1-2-3 გუნდი. მე იქ მეოთხე დაემატა, მეხუთე და მე ამ სპარინგებში ეს ჩემპიონატის იმატებდა და საკმაოდ ისეთი ჩემპიონატია რა, ძნელი სათამაშოა რა. და სტადიონები ყველა გუნდს თავისი აქვს, მოდი ესე ვთქვა. კი, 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 სტადიონები ყველა გუნდს. ცოტა აბსურდულია მაგას ჩვენ დავახე, ყველა გუნდს თავისი სტადიონი რო უნდა ქონდეს, ეგ ისეა ცხადია. კი, ყველა გუნდს თავისი სტადიონია და ნუ ძალიან ისეთი, რა ვიცი, მე ძალიან აი ძალიან ისე გულში დამჭადა, ძალიან აი მეორე სახლივით არის აი მართლა. თან ისეთ პატივს მცემდნენ და აი რა ვიცი, რა გითხრათ ახლა იქ თვითონ პრეზიდენტი ტარშოიჩობა იმდენ იმხელა რაღაცა გამიკეთა მე და ისე გვერდში დამიდგა. იქ არის კიდე ლაშა ოდილაძე, რომელიც იყო ჩემი, რა ვიცი, აი რა გითხრათ, მამასავით მყავდა რა. აი გვერდზე მედგა და სულ რაღაცა მიჩიჩინებდა. ის უმაგის იმით იმათ რა, აი თქვათ ესე ათამაში. რას აკვირდებით? ეს ახლა ბოლო კვირაში რაც მოხდა ხო? კობის გაცილება, საოცარი გაცილება მოუწყეს. კინკლაძე ჩაიოდა, ლეგენდები შეაგროვეს სიტის და ჩავიდა და როგორ შეხვდნენ ალბათ ყველა ნახა. აი უნგრეთიდან მოკითხა რატის იქეთ, ნუ ყოველას გოგა სადაც იყო, ყველგან ამბომელიც გარდა ყოლა. მაგა ეგ ისტორია მერი ალბათ. მოკლედ ყველგან რაღაცა ის კვალი რჩება რა და ეხა ეს კაცი ამბობს აგერ უნგრეთის ნაკრების ძველია და გუნდის ძველი რომ ქართველებთან სიამოვნებით იმუშავებდა. გოგასთან მინდა გადავიდე ეხა ლოგიკურად. ზოგადად ბაზაზე რა სიტყვი და რა ვიცი ხო არი გეგმება რაღაცა უნგრეთისკენ ჩვენი ფეხბურთელების გაწევა ასე ვთქვა. პირველ რიგში მოლოცავ დინამოს თელ გუნდს ჩემპიონობას და უსურებ წარმატებებს. რა შეიძლება დიოროტოს მე ძალიან დიდი ხანია მაგათთან ურთიერთობა მაქვს. საერთოდ ამ გუნდზე რო ლაპარაკობთ არ შეიძლება რო არ ვახსენოთ ლაშა ოდილაძე, საიდანაც მოდის ყველაფერი. აი ეს ამ ადამიანის ამის გული ადამიანი უნდა ქართულმა უნდა გაიცნოს, იმიტომ რომ მე ამ ლაშა ოდილაძესთან მაქვს ძალიან ხშირი ურთიერთობა. ძალიან დიდი ხანია მეგობრობ და რამდენი ფეხბურთელი წაგვიყვანია ჩვენ და ამ ადამიანს რამდენი ფეხბურთელისთვის, ახალგაზრდა ფეხბურთელისთვის ესე ვთქვათ, გაგაუკვირია და აი ეს არის მართლა დასაფასებელი და აი ეგეთი ადამიანები ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ. ეგეთი ახლა როგორც ლაშა ჩვენ რო გვყავდეს ყველა ქვეყანაში, ალბათ ჩვენ გვექნება ალბათ უძლიერესი ნაკრები, იმიტომ რომ იმდენად უნდა და რომ თავისიანი წინ წასულიყო და ბევრ რაღაცებზე მიდიოდა, ბევრჯერ გუნჩით შექმნია პრობლემები, აგერ რატიმაც იცის და რაც შეეხება ახლა თვითონ გუნდს და მოსამზადებელს, ალბათ მე ვფიქრობ ერთ-ერთი საუკეთესოა. ანუ ესე ვთქვა, რომ თავაზობთ ქართულ გუნდებს, ვთქვა, ლამბაზე მოსამზადებლად. თვითონ ადგილიც ისეთი არის სასპარინგოდ. აი ყველანაირად შეიძლება რომ მოსამზადებელი გაიარო უმაღლეს დონეზე
და ალბათ დახვედრასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ალბათ როგორ დახვდება და აი ეს ლაშა არის მან იმდენად დიდი ავტორიტეტია და იმდენად აფასებენ და იმდენად მე შევწრები ვარ ამ ყველა კონტრაქტს, ყველა იმას, რომ აი თავისიანის წინ წასვლაზე შეუძლია ყველაფერი დაგა. ფეგურთელს თქვენ აპოვნინებთ ნორმ კარგს, რომელიც შეესაბამება დონეს ალბათ. აი მე ძალიან გული მწყდება, რომ ამდენი ფეგურთელი ჩავიყვანეთ იქ და მარტო აი მართლა რატიმ დატოვა ესეთი დიდი შტაბიშტილება ამ გუნდში და ბევრი გოლი გაიტანა და აი ესე დაამახსოვრდა და ახალგაზრდა ბავშვებზე ძალიან გული მწყდება, რომ აი ესეთი ამ იმით რო ვერ გაიკვლიეს გზა. რა რა ნუ რა სხვადასხვა მიზეზების გამო ალბათ. კონკურენციაც იქნება იქ ეხა ესეც არ არის ალბათ ხო? ფიზიკურადაც ძათუნა ხა ევროპული ფეხბურთია ელემენტარული რაღაცა არის. კონკურენცია არის. როგორ მახსოვს ჩვენი პირველი ტრანსფერი იყო, ჩემ კარიერაში, ჩემ საქმეში იყო ოდიკაძე. და მაგას მაგ პერიოდში ქონდა რაღაც ძალიან რთული პერიოდი ცხოვრებისეული და ლაშას ვეუბნები მეთქი აი ესე და ესე მეთქი აი ესეთის გადახდა მეთქი და მოდი რა წავიყვანო და აი ცრემლები მოდიოდა რომ მოაწერე ხელი აი იმდენად გულთან მიაქ აი თითეული ქართველის აი ეს რომ უნდა იყოს ეგეთ კაც რო გეგულება ხე ფეგურთოს მოუნდება გოგა წასვლა ალბათ და რა არის რამე ვარიანტები ხა თქვათ რომ მოლაპარაკებები რო იყოს თქვა ხა ჯერჯერობით არ ვიცი აი ჩვენ იმდენი ფეგურთელთან ხონდა ურთიერთობა და იმდენი ფეგურთელი წავიყვანეთ მან რომ ნებისმიერი ფეგურთა ხა ეგეთ პირობებს ვერ გამოიყენებ ტრამპლინისთვის არის ძალიან მაგარი. ეხა 16-17 წლის ბავშვი ამ პირობებში რო იქნება და რა თქმა უნდა თავდადება უნდა ეხა არ არის აქ საქართველოს არაგულში მაგის ფუფუნება რომ აი ეგეთ ბაზები კონდეს და ეგეთ პირობები. ყველაფერი. ერთი არის განსხვავება მარტო ბიუჯეტი. ეხა თქვა იგივე PSS-თან, სადაც ვიყავ 20-თან, იგივე ხარ, მაგათ აქვს თითქოს 50 მილიონი, ამათ აქვს 27, 10 შეიძლება მაქსიმუმ. თორე ის ყველანაირად არანაირად 7 მილიონი გუნდის ბიუჯეტს ყავაზე ეს ბაზა ცოტა ამოვარნილია კონტექსტით. არც PSS-ს არც არა, ახლოსაც არ არის. ძალიან მაგარი ბაზაა. თან ისეთი აი დახვეწილი და აი ყველაფერი აი ისე დონეზე არის. თან მითუმეტეს ისეთი ადგილი არის თვითონ. ფაქტის თამაში მოუნდა მეგონი ისე. ო დიდი სიამოვნებით, დიდი სიამოვნებით ვითამაშოთ. ისეთი ადგილი არის თვითონ. აი ეს უნგრეთი ჯიორი თვითონ სასპარინგოთაც ხო? აი ევროპის შუა გულია. ხო. იქ სასტუმრეში ვთქვათ რომ გაჩერდები, იქ შეგილია ავსტრია ის ყველაფერი ახლოს არის. თან კლიმატიც მეგონი შესაბამისი არის. საფეხბურთო მართლა საფეხბურთო აი კლიმატიც არის და აი ყველაფერს რო გიქმნია რა ერთერთი ყველაზე არის დასაფასებელი კაცმა რამდენი ხანი ქონდა დანებებული 3 წელი ხო 3 წელი დანებებული აი პარიოდო მე ხა კარგად მახსოვს ლოკომოტივში მევიყავი მაშინ და ჩემთვალწიხდებოდა ეს მისი დაბრუნება ასე ვთქვა და მე ყოველდღიურ პროცესს ვადგენდი თო კურს მე მაგალითად არ გამიგია ეგეთ ისო 3 წელი და ვიცი რა რამხელაშ რომა ჩაიდო მაშინ და რამხელა ნებისყოფა გამოიჩინა რა ტიმ და იგივე ვიტალი იყო და რასელია იყო ცკიტიშვილი და ასე შემდეგ აი გუნდი ყავდა. კარგი და გოგა ვიცით ეხა დღესაც ფეხბურთშია და რასაც აკეთებს და რას აპირებს და რატი სადახარ ეხა რას მოღვაწეო. ჯერჯერობით ეხა სახში ვარ. თუმცა რაღაცა კი, ნუ რაღაცას აი რაღაცა მინდა, რაღაცას მინდა რომ დავადგა თავი ეხა ამდენი წელია ვთქვა. ფეხბურთში ვიმოღვაწევე და ალბათ რაღაცას დავადგა თავს რა. გავიგებთ ალბათ მალე, მაგრამ კარგ ამბებს. კონკრეტულად ჯერჯერობით ისე არაფერი ისეთი კონკრეტული რა. Ну, ჩვენ შევახსენეთ თქვენი თავი ჩვენს ტელემაღურებას დღეს. აჩვენეთ თქვენი გატანილი გოლებიც უნგრეთში და ჩელსის ავტობუსი შეგვეძლო და მომენტები თამაშის, მაგრამ მაგდენი უკვე აღარ მოასწარით უბრალოდ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. რა ვიცი, მშვენიერი ბაზაა. და თუ ჩვენი გუნდები მოხდებიან, თუ ჩვენი გუნდები მოხდებიან, რა ვიცი, დეტალებს ალბათ გოგა გააცნოს, ვერ ვინც სურველი გამოჩნდება. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისათვის. სპორტTime დღეს ამით დამთავრებულია. მომავალ ორშაბათ ჩვენ კვლავ ამავე დროს შევხვდებით რუსთავი 2-ის ეთერში. ნახვამდის.